პატრონი არ აყავს ჩვენს ქვეყანას და პატრონი რო არ ყავდეს, ეს კიდევ უკეთესი იქნება, უფრო უარესი მწირს, რომ მტერი დაგვეპატრონა. ეგ არის ჩვენი პრობლემა. ეხლა რაც შეეხება მზია ამაღლებელთან ამა არა ადამიანის საქციელს ქრისტიანულად შევაფასებდი, რამე რო შეიძლებოდეს მაგ ადამიანს რო ქრისტიანი უწოდო, მაგრამ ქრისტიანულადაც ვერ შეაფასებ, იმიტომ რომ საერთოდ ადამიანთან და მით უმეტეს ქალბატონთან ესეთი საქციელი თან ძალაუფლების მქონე ადამიანი, რომელსაც უკვე დატყვევებული ყავს ეს ადამიანი და ამ დატყვევებულ ქალს სახეში აფურთხებ, ეგ რა ვიცი ახლა ქრისტიანობაზე როგორ უნდა ისაუბრო, ქრისტიანობაზე, ქართველობაზე, ადამიანობაზე როგორ უნდა ისაუბრო, კაცობაზე, ნუ არაფერში ხო არა, აი არაფერში არ მოსულა, არსად არ მოსულა, არც პოლიციურად მოსულა, არც ადამიანურად მოსულა. ქრისტიანობაზე ხო ზედმეტია საუბარი და ეს არის ხა მზიამაღლებელმა არ გააღიზიანა, ხალხმა გააღიზიანა ესენი და მზიამაღლებელი აი სამაგალითოდ ჯიან ჩვენს გამო, ანუ იმ მეპროტესტე ხალხის გამო, რომ აი ნახეთ ამას რას უშვები და თქვენს უარეს გიზამთ. და სინამდვილეში ეს სახელმწიფო არ არის. სახელმწიფო ესეთ რაღაცას რო აკეთებს, უდანაშაულო ადამიანს ვიღაცის დასაშინებლად რო ასე ჯის და თან დაზიანდა ხალი ციხეში, ხო, დაზიანდა, მომავალს უსპობს. და ეს სისასტიკე არ ვიცი, ან ციხეში, კაცი ციხეში რო ყავს და ესე რო სცემ. თან ადამიანი, რომელიც გვერდით ყავდა. ეს ხო როგორ არის, იცით, აი იმდენად აირია შიგნით, რომ თავისიანიც ვინ არის და ვერ გაიგებ, აი თვითონ იმათმაც არ იციან ვისიანები არიან და არიან თუ არა ვინმესიანი და აი ხვალ რა მოილის, თვითონ შიგნითაც ძალიან მძიმე მდგომარეობა აქვთ. ან ადამიანი, რომელიც აი თუნდაც ვინც მათიანი იყო და თვითკვლევამდე მიიყვანეს, ხო? აი დააკვირდით უბრალოდ როგორ ისა ქრისტიანულად რო გადავხედოთ, ქრისტიანულად რო შევხედოთ, როცა სისტემა ვინმეს კლავს, ის მოკლული შეიძლება ქრისტიანულად ცხონდეს, იმიტომ რომ რაღაცაში მართალი იყოს და ვიღაცამ დასაჯა და მოკლა და წაართვა ცხოვრება, ხო? მაგრამ სისტემას რო თვითკვლელობამდე მიყავხარ, აი ქრისტიანული თვალთახედვით, ესე იგი რას უკეთებენ, რომ იქაც ღუპავენ ადამიანს. იქაც ღუპავენ, თავს აკვლევინებენ. ეს საშინელებაა, ეს არის ეს ტერორია, ეს არ არის, არ მგონია ამას ქართველები არიან, რო რა არ ვიცი, ამას ქართველები აკეთებენ.